пастве нашей верующей, пастве нашей самоуверенности. Работа. Уже никто не думает, уезжает отсюда. Они видят, что это своя родина. Они всегда подчеркивают, что я так вырос, что то, что армяне и грузины, другие национальности, я не знаю. Только честь предложения, религиозные армяне. Целен са цихарулот, евангели шехуэдрам, сопор Еглесии Сарумат Гимлобастан. Чуме განსაკუთრებული ситфо, განსაკუთრებული ურთიერთობები, позитивури ურთიერთობები და მეგობრული ურთიერთობები გვაკავშირებს სომხეთის სათვისტომოსთან აქ ჰაჯი ბათუმში და სომხურ ეკლესიასთან. Мне гони арэрс арцэрти ღირსშესანიშნავი დღე, იქნება ეს რელიგიური თუ სამოქალაქო დაკავშირებული აღნიშვნასთან, დაკავშირებული იმასთან, რომ ჩვენ მოწვეული ყოფილიყავით, ყოველთვის ვცდილობთ გამოვიყენოთ ესეთი შემთხვევა და ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი განსაკუთრებული ყურადღება, განსაკუთრებული პატივისცემა გამოვხატოთ ჩვენი ადგილობრივი სომხების მიმართ, სომხური ეკლესიის მიმართ.